ეს ვიდეო შენთვისაა, თუ მზად ხარ შეცვალო შენი რეალობა. წერტილი ა, ადგილი, სადაც ახლა ხარ. შენი ცხოვრების, შენი რეალობის შედეგები სწორედ ამ წერტილშია თავმოყრილი. ყველაფერი, რაც აქამდე გადაგხდა, ყველა ფიქრი, გადაწყვეტილება, შიში, იმედი, ქმნიდა გონების მატრიცას, რომელშიც დღეს ცხოვრობ. მაგრამ ის, რაც განსაზღვრავს შენს მომავალს, შენი ამჟამინდელი მდგომარეობაა. რა არის მდგომარეობა? შინაგანი ემოციური ველი, რომელშიც ახლა იმყოფები, ის, რასაც გრძნობ. ემოცია შენი ცხოვრებისეული გამოცდილების საბოლოო შედეგია. თუ ხშირად უგმარისობას განიცდი, არ მაქვს ფული, არ მაქვს სამსახური, არ მყავს შესაფერისი პარტნიორი, ეს მდგომარეობა იბეჭდება სხეულში, ყოველდღიურ ქცევებში. შენ იწყებ ფიქრს, მოქმედებას, საუბარს იმ როლიდან, სადაც არ გაქვს, გინდა, საჭიროა. სამყარო არ რეაგირებს შენ სიტყვებზე, სურვილებზე ან გეგმებზე. ის რეაგირებს მხოლოდ და მხოლოდ შენ შინაგან მდგომარეობაზე. შენ არ იზიდავ იმას, რაც გინდა. შენ იზიდავ იმას, ვინც ხარ. მდგომარეობის შეცვლა შესაძლებელია აწყოში ყოფნით. აქ და ახლა არის ადგილი, სადაც ხდება განვლება. თუ როგორ ისწავლო აწყოში ყოფნა, როგორ გათავისუფლდე მტკივნეული მენტალური ჩვევებისაგან და შეცვალო შენი რეალობა, ამის შესახებ ტრანსფორმაციულ კონსულტაციაზე საკუთარი ცხოვრების არქიტექტორი.